იმისათვის, რომ გენერლის ცოლი იყო, ლეიტენანტს უნდა გაყვე ცოლად და დაეხმარო მას გახდეს გენერალი. მხარდამჭერ ქალს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჰენრი ფორდი ჩვეულებრივი ფერმერის ოჯახში დაიბადა, მამამისიც უილიამ ფორდის ფერმერი იყო და რა თქმა უნდა ჰენრი ზედაც ფიქრობდა, რომ ფერმერი ყოფილიყო, იმიტომ რომ ბაბუამისიც ფერმერი იყო. და მეტიც მეზობელი ფერმერის გოგო შეერთეს ცოლად, რომ რაღაცა ერთობლივი ფერმა მოეწყოთ. 15 წლის ის უკვე სახლიდან გამორბის. როდესაც მერე ის ქალაქში მოდის, ეხა ესე არ არის, ჰენრი ფორდი მდიდარი ადამიანი იყო, რა მდიდარი ადამიანი, ძალიან ბევრი ტკივილი და მარცხი აქვს. მანამ სადამ Ford Motors კომპანიის დაარსებს. როდესაც მე ვტყდებოდი და როდესაც მე პრობლემები მექნებოდა, ამ დროს პირიქით ჩემი მეუღლე მეუბნებოდა, რომ მე შენი მჯერა და ჭრაქს მინათებდა იმისათვის, რომ ღამეც მემუშავა. ვთქვი, ცოლს ეს ძალა ყოველთვის აქვს, რა თუნდა მაგას ლაპარაკი. თუ რა თქმა უნდა ძლიერი ქალის არ გეშინია. დაბალი თვითშეფასება არ გაქვს და ძლიერი ქალის არ გეშინია.